გამარჯობათ მეგობრებო. ვაგრძელებთ საუბარს თავისუფალი საზოგადოებას და უფრო სწორედ ახლა თავისუფალი ადამიანის ქცევის შესახებ თავისუფალ საზოგადოებაში და შესაბამისად დიქტატურის ანუ ცენტრალიზებული მმართველობის პირობებში. კიდევ ერთხელ გადავხედოთ იმ უფრო სწორედ გავიხსენოთ რა ვთქვით, რომ თავისუფალი საზოგადოება ეს არის როცა ყველა წევრი თავისუფალია და თავისუფალი ადამიანი თუ არავის აქვს მისი ნების შეზღუდვის უფლება. ანუ ჩვენ საუბრობთ სამართლებრივ თავისუფლებაზე. და არა ყველაფრისგან იზოლირებულად დამოუკიდებლობაზე. წინა გადაცემაში აღვნიშნეთ, რომ ცუდი ადამიანები არ არსებობენ. შესაბამისად, სრული სიჩუმე იყო, ეთყობა რა ვიცი, ადამიანებისთვის წარმოუდგენელია, რომ ცუდი ადამიანები არ არსებობენ. რა თქმა უნდა, ეს ცოტა უტრირებული გამოთქმაა, თავისთავად ცხადია, რომ არსებობს მაინც ადამიანში ჩადებული ძალადობის იმპულსი და მოძალადეები რომ არ არსებობდნენ, თავისუფალ საზოგადოებას არც მექანიზმი დაჭირდებოდა ძალადობისგან დასაცავად. არც ცალკეულ ინდივიდს დაჭირდებოდა ძალადობისგან დაცვა. ესე იგი, რაღაც გარკვეული ტიპი არსებობს, მაგრამ როცა თავისუფალი საზოგადოება არის და ადამიანის საქმეში ჩარევის, მისი ნებართვის გარეშე ჩარევის უფლება არავის აქვს, მაშინ ჩარევა განიხილება კრიმინალად. და ჩვენ ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ასეთ შენიშვნას, რომ კრიმინალი არ განიხილება ჩვენ საუბარში, არ განიხილება კრიმინალური, მანიაკალური და სხვა ასეთი გადახრების მქონე ადამიანები. ჩვენ საუბრობთ თავისუფალ ადამიანზე, რომელიც დაბადებით, ბუნებით, ჩვეულებრივად შემკულია ყველა იმ თვისებით, რაც ადამიანს ახასიათებს. არის მასში თავისი ადამიანური მოტივი და არის მასში სიკეთეც და გარკვეული წილი რაღაცა აი იმისა, რაც ძალადობისგან უბიძგებს. გარემო წვეთს რა უფრო მომგებიანი იქნება მისთვის? სიკეთის კეთება თუ ძალადობა? როცა ადამიანი ქცევას განვიხილავთ, ეს საკმაოდ შესწავლილია მეცნიერების მიერ და ქართველი მეცნიერის დიმიტრი უზნაძის თეორიები საკმაოდ კი არა შესანიშნავად განმარტავს ადამიანის ქმედებას გარემოს მიხედვით, რომ ადამიანი გარემოზე დაკვირვებით ღებულობს რაღაც ინფორმაციას და მას ექნება განწყობა. განწყობის თეორია ზოგიერთი ძალიან ისე იყენებს თავისი პროპაგანდისტულად, რომ აი ჩვენ ქართველები განწყობის ხალხი ვართ. ეს სულაც არ არის მხოლოდ ქართველების ან რომელიმე ეთნიკური ჯგუფის ან გეოგრაფიულად რომელიმე რასის და ასე შემდეგ დამახასიათებელი თვისება. ეს სრულიად დადასტურებული მეცნიერული აზრია ადამიანის შესახებ, ფსიქიკის შესახებ, მისი ბუნების შესახებ და ადამიანი რომ მიქმნის განწყობას, შეიძლება და ამისთვის სხვა სიტყვა ეწოდებინათ რამე, მაგრამ განწყობა კარგად გამოხატავს. ადამიანი რომ მიქმნის განწყობას, რომ მას შეექმნება რაღაცა განწყობა გარემოდან გამომდინარე, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ მოკლედ ის ცუდ ხასიათზეა და ამიტომ ცუდად მოქმედებს, კარგ ხასიათზე კარგად მოქმედებს. არა ბატონო, განწყობის თეორია ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ღებულობს გადაწყვეტილებას იმის და მიხედვით, რა ინფორმაცია მიიღო მან გარემოსგან. ჩვენ ახლა განვიხილავთ როგორც კონკრეტულ რაღაცა მაგალითებს, ოღონდ არა რაიმე წარმოებების და სახელდაგვარის, არამედ რომელიმე სფეროს ცხოვრების რომელიმე სფეროს მიხედვით და შევაფასებთ ადამიანის ქმედებებს სხვადასხვა შემთხვევაში. როგორ მოქმედებს იგი სხვადასხვა პირობებში. კულტურის, განათლების, წარმოების შემთხვევაში. როდის ცდილობს
თქვა სიმართლე და როდის ცდილობს იტაყლითოს, მოატყუოს ვინმე. ასეთი მაგალითები ჩვენ უამრავი გვაქვს ცხოვრებაში, მაგრამ უფრო მეტად ამას განიხილავენ, როგორც რომ ორი დაპირისპირებული მხარე როცა არის, ამბობენ რომ აი ორივე მხრიდან თუ შევხედავთ, მაშინ ყველას თავის სიმართლე გააჩნია. ასეთი რამ არ არსებობს. ჩვენ თავიდანვე ვთქვით დასაწყისში, რომ ის მე-6 კლასის საწყისი მეცნიერების საწყისი დებულებები როცა არის, ვთქვით რომ თუ ორი საპირისპირო წინადადებაა, მაშინ ორივე მართალი ვერ იქნება. ორივე მართალი და დაპირისპირებული შეიძლება იყოს კონკურენციაში, რაც ერთი მეორეს არ გამორიცხავს. ერთია ურთიერთგამომრიცხავი ქმედება და მეორეა, როცა ორივე ერთ და იგივეს ვაკეთებთ და გვაქვს კონკურენცია. მაგრამ ასეთ დროს ეს დაპირისპირება აქაც კი იმაზეა დამოკიდებული, როგორი პოლიტიკური სისტემა მოქმედებს ქვეყანაში. თუ თამაშია როგორი წესები მოქმედებს თამაშის დროს. თამაში ცხოვრების პატარა მინიატურული მოდელია. ნებისმიერ თამაში. რაღაცა წესების დადგენილი, სადაც ჩვენ მოქმედებთ. თუ დავაკვირდებით, თამაში მონაწილეები შეიძლება განუწყვეტლივ ცვალო, მაგრამ თამაში იგივე დარჩეს. წესი განსაზღვრავს თამაშს და არა მონაწილე. არ აქვს მნიშვნელობა ვინ და ასაკის და იმის შეიძლება კარგად ითამაშოს, იგივე თამაში ან ცუდად ითამაშოს, მაგრამ თვითონ თამაში არ იცვლება. და ვინ წესს არღვევს, ის წესის დამღებია ისჯება. ეს ცხოვრებისეულ მოდელში ჩვეულებრივად შეიძლება კრიმინალად განვიხილოთ. ესე იგი, ადამიანი, ისევე როგორც თამაში, წესების მიხედვით მოქმედებს. როცა სათამაშოდ დაჯდება რამდენიმე ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა კარგი ადამიანი, ცუდი ადამიანი, როგორც ჩვენ ლაპარაკობთ, შურიანია, ხარბია, როგორი ხასიათი აქვს მასში მოცემული, ბოროტი, კეთილი. ის თამაშობს წესების მიხედვით. და წესების მიხედვით ადამიანი თამაშობს, არ შეიძლება მას ამ წესების გამოყენებისთვის დააბრალო, რომ ის ცუდია, ან კარგია. ჯოკერის თამაშის დროს თვითონ ჯოკერის წესი ასეთია, რომ ვისაც ჯოკერი ყავს, მას ენიჭება ამ ჯოკერით უპირატესობა სხვა მოთამაშეებთან შედარებით. თავისუფალი სულა აქვს, რომ ამ ჯოკერს გამოიყენებს სხვადასხვანაირად. და ცხადია, ის ამ ჯოკერს იყენებს თავისი შეხედულებით, თავისთვის სასარგებლოდ. ჩვენ ამ დროს არ შეიძლება დავაბრალოთ, რომ აი ის რა ცუდი ადამიანია, რომ მან მიიღო პრივილეგია ჯოკერი და ის ამ პრივილეგიას იყენებს თავისთვის. თუ ჩვენ არ გვინდა, რომ ადამიანმა პრივილეგია თავისთვის გამოიყენოს, მაშინ ჯოკერის წესი არ უნდა გქონდეს ცხოვრებაში. არ უნდა გქონდეს პრივილეგიების მინიჭების წესი. თორემ ძალიან აბსურდული მდგომარეობა იქნება, რომ ჩვენ გვინდა ადამიანს მივანიჭოთ პრივილეგია იმ თამაში სხვის ასე რომ ვთქვათ, სხვისგან განსხვავებულად მოექცეს სხვებს და თავისგან. და ეს გამოიყენოს არა თავისთვის, არამედ გამოიყენოს ჩვენთვის. ორი უცნაურობადებს მაქვს. ჯერ ის როცა თავისთვის იყენებს, მან იცის რა და როგორ ჭირდება. შენთვის რომ გამოიყენოს, მაშინ მეორე რაღაც დარღვევა უნდა გააკეთო, რომ შენ აცნობო მას, რა გინდა, როგორ გინდა. ისეთი ინფორმაცია მიცე, რომელიც მას წესით არ უნდა გქონდეს. ესე იგი, პრივილეგიების მინიჭება იმ ადამიანს ანიჭებს უპირატესობას. მაგრამ ჯოკერის წესში ერთი ეს არის თავისუფალი, რომ ეს ჯოკერი შემთხვევითია, ან ერთს მიუვან მეორეს. და თუ ვინმეს ეს ჯოკერი სულ მისდის,
მაშინ არ შეიძლება მას ცუდი ადამიანი უწოდო, იმიტომ რომ ჯოკერი მიუვიდა თქვა რამდენჯერმე ზედიზე. თუ იგი არ თაღლითობს და ამ ჯოკერს თავისთვის რაღაცნაირად манипуляციებით არიტოვებს. მაგრამ თუ კი თავიდანვე გამორიცხული იქნებოდა ამ ჯოკერის არსებობა, მაშინ ეს манипуляციების გამორიცხული იქნებოდა მას რო ჯოკერი მიეღო. და იმ შემთხვევითაც. ეს ანალოგია გასართობად არ მithქვამს. კი, შეიძლება მაგაზე გაერთოს ადამიანი, მაგრამ მაინც იგივე სიტუაციები ხდება ცხოვრებისეულად. მაგალითად, განათლების სისტემაში, სპორტში, წარმოებაში. აი ახლა რამდენიმე ხნის წინ სუსტად რო არ მახსოვს, მოხდა ასეთი რომ მშენებლობა, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე განვითარებულია. მართალია რამდენიმე კომპანია ზოგი გაკოტრების პირას მივიდა, ზოგმა დიდი ფული შევა, ზოგმა ნაკლები, ზოგი გადაიყიდა, ზოგი ჩავარდა, ზოგი რაღაცა, მაგრამ მაინც მშენებლობის ბუმია საქართველოში. და ამ დროს გამოცხადდა, რომ მშენებლობას გაუჭირდა კრიზისია და დაიწყო სუბსიდირება დინების გაკიდვაზე. ცოტა უხერხულია აი ამის განხილვა, მაგრამ როგორ და რანაირად დაიწყო იმ სფეროს სუბსიდირება, რომელიც ყველაზე წარმატებულია ქვეყანაში. ესე იგი, ვიღაც ნაკლებად წარმატებული სფეროებიდან უნდა ამოიღო ფული და უნდა ჩადო იმ სფეროში. კონკრეტულად ვიღაცას, რომელსაც შეექმნა პრობლემა, ვერ გათვალა რაღაც. ან იმდენი ააშენა, რომ კლიენტი არ არის, ან ისე ძვირი დაუჯდა, რომ იმ ფასად ვეღარ ყიდის და ამის გამო იჯებიან დანარჩენი ადამიანები. ახლა ჩვენ აი ეს სიტუაცია, ადამიანის მოქცევა როგორი იქნება ამ დროს? ესე იგი, სუბსიდირებამ განსაზღვრა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თურმე კრიზისია მშენებლობაში და არ იყიდება ეს ბინები, მაინც შეიძლება ფული დააბანდო და წახვიდე და სამშენებლო კომპანიას შეემატოს კიდე ერთი ადამიანი, იმიტომ რომ სახელმწიფომ იგი გახადა პრივილეგირებულ სფეროდ. როგორ შეიძლება ამ დროს იფიქრო ადამიანზე, რომ იგი არის ცუდი ადამიანი, რადგან მიდის იქ სამუშაოდ, სადაც პრივილეგიებია. მაგრამ როგორ მოიქცეოდა ადამიანი იმ დროს, თუ არ იქნებოდა ეს სუბსიდირება? სუბსიდირებული სხვა სფეროებიც არის საქართველოში. სამედიცინო, ჯანდაცვა, განათლების სისტემა, სპორტი, ყურძენი, ვენახები, კახეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩამოგვიყალიბდა აზრი, რომ თითქმის ყველაფერი სუბსიდირებულია. საერთოდ სოციალისტური წარმოება, ასეა ცენტრალიზებული წარმოება, სახელმწიფო ბიუჯეტია და იქ ყველაფერი სუბსიდირებულია, მაგრამ ჩვენ ახლა სუბსიდირებაში სხვა რამეს გულისხმობ, რომ ზარალიანია წარმოება, თავის თავს ვერ ანაზღაურებს და მას სახელმწიფო უხდის ფულს, რომ ის მომგებიანი, რომ მეწარმემ, რომელიც ამ სფეროში მუშაობს, მიიღოს მოგება. ადამიანის ქცევა გაორებულია. აღარ იცის რა არის სწორი. თუ სწორია ის, რომ სხვისი ფული არ უნდა აიღო შენ თავის სასარგებლოდ, მაშინ სუბსიდირება ვერაფრით ვერ იქნება სწორი. ესე იგი, ყველა ვინც სუბსიდირებულ ფულს იღებს, დანარჩენ ხალხს ძარცვავს. მაგრამ თუ ისე მოეწყობა ეს აბსურდულად სიტუაცია, რომ ითვლება, რომ ჩვენ ყველანი სუბსიდირებული ვართ, გამოდის, რომ ხალხი ყველა ზარალიანია და სისტემა შოულობს საიდანღაც ფულს და ამ ხალხს ასაზრდოებს, რომლებიც ზარალიანია. წარმოგიდგენიათ ასეთი რამ. ახლა დავფიქრდეთ, თუ არ არსებობს იმის საშუალება, რომ ყოველმა ოჯახმა ღარიბი ხალხი ვართ, ღარიბი ელი ვართ და არ არსებობს იმის საშუალება, რომ ყველა ოჯახმა თავისით აიშენოს სახლი, მაშინ საიდან არსებობს იმის საშუალება, რომ მთავრობამ აუშენოს სახლი
ან საყიდელი ფული მისცეს ყველას. ეს თუ პირველი არ არის საშუალება ქვეყანაში, მაშინ მეორე თავისთავად არ არის. ესე იგი მეორე უბრალოდ ილუზიაა, რომ ყველას ასე ვეხმარებით, მაგრამ ყველას კი არა, რაღაც გარკვეულ პრივილეგირებულ წრეს ეხმარება. თავისთავად ცხადია, ამ დროს ისევე როგორც ყველა პირამიდისას, უფრო დაბალი შემოსავლის ხალხისგან ხდება რესურსის გადაკაჩვა სიმდიდრებისკენ. ამიტომ ცენტრალიზებული მმართველობისას განუწყვეტლივ იზრდება უბსკრული სიღარიბესა და სიმდიდრეს შორის. ის რაზეც არის დაფუძნებული, ეს ცენტრალიზებული მმართველობა, რომელსაც ახლა დემოკრატიად ვასახებთ ხოლმე, უმეტესწილად ყოველთვის ლაპარაკობს თანასწორობაზე. მაგრამ სახლი, რომელიც ღირდან ვქვათ $150,000, $250,000, კარგი ლარებში 100,000 ლარი, 150,000 ლარი და ეს ძვირია და ხალხს არ აქვს მისი ყიდვის საშუალება და ამიტომ ვერ იყიდება ბინები. ჩვენ, ვისაც აკლდებოდა ამაზე 10-15,000 ლარი, მას ვეხმარებით. ხოლო ვისაც საერთოდ არ აქვს ამის მიახლოებით ყიდვის ფული, იმას ვართმევთ. სხვანაირად ვერ მოხდება. რადგან ქვეყანაში სიღარიბის გამო არ არის ფული, რომ ყველას ეყოს და ჩვენ ვიღებთ სუბსიდირებას, მაშინ ცხადია ამ ფულს უმატებთ იმას, ვისაც ისედაც ბევრი ქონდა, ოღონდ ცოტა აკლდებოდა. და ვართმევთ იმას, რომელსაც არ ქონდა ეს ფული. ერთი აბსურდის გამო. ადამიანის ქცევა ასე დროს შეიძლება მივიდეს იქამდე, რომ ეს სუბსიდირება გამოიყენოს თავისი, როგორ გითხრა, ეს ერთგვარი ბიზნესი იქნება ამ დროს, რომ დააინტერესოს ხალხი ამ სუბსიდირებით, შეისყიდონ ბინები, რომლებიც თქვათ ამ სუბსიდირებასაც გამოიყენებს, ამ დანამატს, ამ სხვაობას და საბოლოო ჯამში მერე სუბსიდირების გარეშე, ესე იგი მას შეუძლია ვთქვათ 100,000-იან ბინაში თუ კი 15,000 სუბსიდირება მიიღო, გაყიდოს 93,000 და 7,000 მაინც დარჩება მოგება 8,000. ეს არის კორუფციის წყარო, როგორც ყველა სუბსიდირებული და როგორც ყველა პრივილეგია არის კორუფციის წყარო, ეს არის კორუფციის წყარო. ჩვენ ვთქვით სპორტის შემთხვევები. თუ კი არ არსებობს იმის საშუალება, რომ ადამიანებმა მონაწილეობა მიიღონ ქვეყნის მასშტაბით და სპორტიდან შემოსავალი მიიღონ, მაშინ საიდან არის იმის საშუალება, რომ ჩვენ სპორტსმენები ცენტრალიზებულად დავაფინანსოთ. ესე იგი ჩვენ ვიღებთ ვიღაც განსაზღვრულ ხალხს, რომელმაც დაიმსახურა იმით, რომ შერჩევით ჩვეულებრივად. აი ეს შერჩევა როგორ ხდება? როგორ ხდება, რაზეც ვილაპარაკეთ წინა გადაცემაში, ნიჭიერების შერჩევა. ნიჭიერების შერჩევა სპორტში, განათლებაში, სოფლის მეურნეობაში და ნებისმიერ სხვა სფეროში. ნიჭიერება უნდა შეერჩეს კონკურსის მიხედვით, წესით, რომ გამოავლინო რაღაც კონკრეტული საქმეში, ვის უკეთესი შედეგები აქვს. მაგრამ ამას ძალიან დიდი ეს არის ჩემპიონატი. სპორტში ეს არის ჩემპიონატი. უნდა იყოს ღია, თავისუფალი ჩემპიონატი. ყველას მონაწილეობის საშუალება რო იქნება. განათლებაში იგივეა. უნდა იყოს ღია, თავისუფალი, გასაგებია. მოდი ახლა ვნახოთ რა ხდება სპორტში. ჩვენ გვყავს შერჩეული, სახელმწიფოს დაფინანსებული ჯგუფები, რომლებიც არჩევენ ვიღაცებს. განათლებაში ცოტა სხვაგვარადაა საქმე. აქ არის ახლა ეროვნული გამოცდები, რომელიც ერთ შეხედვით თავისუფლად არჩევს, ნებისმიერს აქვს იქ მონაწილეობის უფლება. მაგრამ
როგორ პირველ შემთხვევაში, როცა ეს ჯგუფი თავისუფლად არჩევს სპორტსმენებს თავის შეხედულების მიხედვით, თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა ჯგუფია საჭირო, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით შეირჩეს. საქართველოს არ არის დიდი ქვეყანა, მაგრამ ჯგუფი რაოდენობა, რომ მთელი საქართველოს მიხედვით შეირჩეს. ყველა რაიონში, დიდ სოფლებში უნდა იყოს ორგანიზებული მაშინ ეს ტურნირები, რომ საუკეთესოები გამოვლინდეს, ობიექტური მსაჯობით, დახვეწილი წესებით, შესაბამისი ერთნაირი თანაბარი პირობებით. ამას ძალიან დიდი თანხები ჭირდება. ამიტომ ცენტრალიზებული როცა არის, ამას ვერ ფეხბურთი ჩემპიონატი, რამდენიც არ უნდა ჩადოს, ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი არ აყოფა, რომ თუნდაც 15 ევროპული დონის გუნდი დავაფინანსოთ ისეთი თანხებით, როგორიც იქ არის. მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვიმეტებთ თავისუფლებისთვის, იმიტომ რომ შერჩევა როცა ხდება რაღაცა კონკრეტული ჯგუფის მიხედვით, ეს არის გავლენა, ეს არის პრივილეგია, ეს არის ფული, რომელიც შენ ხელშია, რომელსაც შენ ანაწილებ იმით, რომ აი ამ პიროვნებას მიიღებ თუ იმ პიროვნებას მიიღებ. ეს არის ქსელი, რომელიც არა შერჩევას საუკეთესოს კი არ არჩევს, არამედ რომელიც გავლენას ანაწილებს. ეს არის გავლენის ქსელი, რომელიც თითოეულ მოქალაქეს აგრძნობინებს, რომ იგი თუ ამ ქსელის გარეშე დარჩა, მაშინ მას უფლებები აღარ აქვს ამ ქვეყანაში. თუ თავისუფალია ეროვნული გამოცდები, ეროვნულ გამოცდამდე მისაღწევად ტესტირების შემთხვევაში, უკვე პირველივე დღიდან, როგორც კი დაიწყო ეროვნული გამოცდები და გამოცხადდა იქ ჩაბარება ტესტირება, პირველი კლასიდანვე მოსწავლეები ემზადებიან რეპეტიტორებთან. თუნდაც იგივე სკოლის მასწავლებელთან, ოღონდ რეპეტიტორებთან. ესე იგი რა ხდება? ადამიანი, რომელიც უნდა გასულიყო და თავისი ნიჭი წარმოეჩინა, სკოლაში დადის, სადაც მთელი ჩვენი ბიუჯეტი, რაც განათლებისთვისაა გამოყოფილი, ამ სკოლას ხმარდება იმ მასწავლებლებს ყველაფერს, მაგრამ მთელი გამოცდების ჩასაბალებლად ოჯახი 12 წლის განმავლობაში ხარჯავს თავის რესურსს. ესე იგი, ის უფასო განათლების სისტემა, რომელსაც თავი მოგწონს, ფაქტიურად ფიქციაა. და უფასო სწავლება, რომელიც ახლა გადაწყვეტეს, რომ საერთოდ უფასო იყოს სწავლება, ითუმეტეს ფიქციაა, იმიტომ რომ 12 წლის განმავლობაში სამი საგნის მომზადება, ახლანდელი ფასებით, რა 12 წლის წინ ცოტა იაფი იყო, საშუალოდ 50 ლარი ანგარიშო, მაინც გაცილებით ძვირია, რა ვიცი მე, უცხოურ იმაში უმაღლეს სასწავლებელსაც ეყოფოდა გადასახადად. იქ სწავლების გადასახადად იკმარებდა. ვთქვათ, 10, 15, 20, 25,000 უჯდებათ ამ 10-12 წლის განმავლობაში. ეს მომზადება. გააჩნია რა დონის სპეციალისტი ხდება. მაგრამ უბრალოდ რა ხდება? არც მშენებლები, არც მასწავლებლები ამ შემთხვევაში, რომლებიც რეპეტიტორობენ, არ ითხოვენ იმას, რომ თავისუფალი სწავლება იყოს. არც იმ მშენებლებს უთქვამთ თავის სუბსიდირებაზე უარი. რა თქმა უნდა, არც ამ სპორტსმენებს, რომლებიც უკვე მონაწილეობენ, არც ისინი ამბობენ სუბსიდირებაზე უარს. იმიტომ რომ ისინი ამ ქსელის შიგნით არიან უკვე მოქცეული და ამ პრივილეგიებს ინარჩუნებენ დანარჩენი ხალხის ხარჯზე. ცხადია მასწავლებელი, რომელიც სკოლაში მუშაობს და კვირაში 5 დღის განმავლობაში ასწავლის რაღაც საგანს, ამას შეიგებს ხელფასს, ახლა მასწავლებლის ხელფასია საშუალო დონეზე, ჩვეულებრივი ხელფასია, რაც სხვასა აქვს, იმასთან დიდი განსხვავება არაფერი არ არის. რაც ხელფასი ქვია. მართალია, უდიდესი არ არის, მაგრამ მაინც. და სამაგიეროდ იმ 2 დღის განმავლობაში, რაც მოსამზადებელი ბავშვი მასთან მოდის, გამოდის, რომ 5 დღის განმავლობაში ვერ მიცა ის ცოდნა, რომ თუ ის 2 დღე მასთან არ მოემზადა. მე ჩვენ ვამბობთ, რომ ეს კორუფცია არ არის. არა,
ეს ისე კარგი საქციელია, რომ იქ ნაყოფიერია უფრო მუშაობა, როცა სახში თავისთან ემზადება, მაგრამ როცა მე ვთავაზობ მათ, რომ რადგან რეპეტიტორობა ასეთი წარმატებულია ამ შემთხვევაში, ჯობია რომ ეს ვაუჩერი პირდაპირ მივმართოთ ამ მასწავლებლებისკენ. მშობელს მიეცეს უფლება, რომელსაც აირჩევს თავის შვილის მასწავლებლად, სკოლაში კი არ მიიტანოს ვაუჩერი. თვითონ აირჩიოს მასწავლებელი დანიშვნის გარეშე და იმას გადაცეს ვაუჩერი. მშობლებს შეუსუბუქდება ტვირთი და მასწავლებლებს მოეცემათ პასუხისმგებლობა, რომ დანიშვნით ვერ მიიღებენ ხელფას, უნდა მოაწონონ თავი ვიღაცას ბაზარზე, შრომის ბაზარზე, რომ რეპეტიტორობისთვის უფლება მიიღო, ანუ მასწავლებლობის უფლება რომ მიიღო. ეს ორი სიტყვა რითი განსხვავდება მასწავლებლები, რეპეტიტორი. რეპეტიტორი უკეთესი მასწავლებელი ყოფილა, რადგან მას უკეთესი შედეგები აქვს. სიტყვა რეპეტიტორი უარყოფითი რატო უნდა იყოს ამ შემთხვევაში? მაგრამ იქ ის იქცევა გარიგებით და თუ რეპეტიტორობისა შედეგი ვერ მიიღო, მაშინ კლიენტი არ ეყოლება. ეს არის თავისუფალი ბაზრის თვისება. იქ ისე იქცევა, მაგრამ იყენებს რას? ეს არის კორუფცია, რომ იყენებს სკოლას, იმიტომ რომ იქ დანიშნულია და თუ კი მისი მოსწავლე მასთან არ მივიდა მოსამზადებლად, ამ დროს აქვს ბერკეტი იმის, რომ იმ სკოლაში გაუმწაროს სიცოცხლე ბოდიში ამ გამოთქმისთვის. ისევე როგორც დანარჩენ საქმიანობაში, ისევე როგორც როცა სუბსიდირების საშუალება ხელისუფლებას თუ რომელიმე წარმოებამ ამ ფირმამ არ მიიღო ისეთი რაღაცა თავისი პოლიტიკურ ცხოვრებაში არ მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილებები, როგორც ხელისუფლება ჭირდება, ვერ მიიღებს ამ სუბსიდირებას და რახან არსებობს სუბსიდირება, ცხადია, იგი ჩაიძირება. მაშინ რა გამოდის? თავისუფალი ადამიანი, ცუდი, რის გამო ხდება? ეს ადამიანი, ეს მასწავლებელი, რომელიც რეპეტიტორობის დროს ბოლო როდისაა კარგი იგი? რეპეტიტორობის დროს თუ სკოლაში მასწავლებლობის დროს? შემოგვიდგა რომ მასწავლებლობა ღირსეული საქციელია. რეპეტიტორობა აკრძალულიც ახლა თუ სახელმწიფო მისცა ლიცენზია ამ მოსამზადებელ სკოლებზე, მაშინ არ არის უღირსი საქციელი. თუ სახელმწიფო არ მისცა ლიცენზია, არის უღირსი საქციელი. ეს ძალიან უცნაური რამეა. ასწავლის ბავშვს და იღებს ანაზღაურებას. სახელმწიფოს ერთადერთი რამ შეიძლება ჭირდებოდეს, რომ ადამიანი, რომელიც იღებს ანაზღაურებას, მან გადასახადი შეიტანოს ბიუჯეტში. და თუ ამის უბრალოდ სამართლებრივ ნორმას დაწერს, ხო? მოგვარდება ეს საკითხი. თორემ ქცევა რატომ არის ამ რეპეტიტორის ცუდი, იმ რეპეტიტორის კარგი, რომელმაც სახელმწიფოსგან მიიღო ლიცენზია. ანდა ერთი და იგივე მასწავლებელი, რომელიც სკოლაშია, ის რატომ ხდება ცუდი რეპეტიტორობის დროს და თუ ორივე დროს კარგია, მაშინ რატო ვერ ახერხებს იმ 5 დღის განმავლობაში იმ ცოდნის გადაცემას მოსწავლეებისთვის, მით უმეტეს სოფლის სკოლებში, სადაც ისედაც შეზღუდული რაოდენობით ძალიან მცირე ბავშვები არიან, მერე რასაც ახერხებს სახლში 2 დღეში, კვირაში. ეს ბაზრის თვისება, ბაზრის. ისევ როგორც თუ კი მაგალითად გამოცხადდება, რომ ჩვენ საჭიროა ჩავატაროთ სიმღერის ფესტივალი და აქ საჭირო იქნება ალბათ ერთი 30 მონაწილე. ერთ 3-3 წუთი, 5-5 წუთიანი რომ იმღეროს თითოეულმა, ჯგუფი იქნება, თითოეულ კაცი იქნება თუ როგორც იქნება სოლისტი და ერთი 2 საათიანი, 3 საათიანი კონცერტი გამოვაცეკვა სიმღერით, თავისთავად ცხადია. რა არის საჭირო ამისთვის, რომ დავაფინანსოთ 30 კარგი ადამიანი, კარგი სპეციალისტი, რომლებიც შეარჩევს 30 კარგ გამომსვლელს და მოამზადებს. რამდენი არის ამისთვის საჭირო გადავხადოთ თითოს 10,000, 50,000, არ ვიცი. 500 გააჩნია ცხოვრებას როგორ ამოწყობილი ზოგი ამ რამდენიმე ათეულის წლის განმავლობაში ძალიან შეიცვალა, ასე რომ ვთქვათ, ფასები
რომელი ჯობია, რა ჯობია. თვითონ ეს 30 ადამიანი როგორ შეარჩევს? 60-ზე მეტი რაიონია საქართველოში. ერთი ადამიანი ჩამოივლის, ახალ ორ-ორი რაიონი შეხვდება თითოს და გადაამოწმებს ყველას, სადრა შეიძლება იყოს? არა. ისინი ისევ ძველი ნაცნობობით, ძველი საქართველოში ძალიან დიდი პროცენტი მღერის, კარგად მღერის, ზოგი იმაზე კარგად მღერის, ვიდრე სცენაზე გამოსული, ჯერ უარავის უნახავს მისი სიმღერა, მაგრამ მაინც ძალიან ადვილია. ამიტომ ერთი და იგივე ნაირი მომღერალი თუა ჯობია შენიანი შეარჩიო. ეს ნეპოტიზმი არა, ეს საღი აზრია. ფული მოგცეს და არჩევ, არ რასაჭირო ახლა იარო და ეს ფული ხარჯო სადმე, როცა აგერყავს გვერდში ბიძაშვილი, რომელიც ჩვენგან მღერის. და რა არის ცუდი იმაში, თუ შენი ბიძაშვილი კარგად მღერის? არა, ცუდი არაფერი არ არის. უბრალოდ კარგი ის იქნებოდა, რომ ამ დროს ამ შენ ბიძაშვილს თუ კი ექნებოდა საშუალება, თვითონ მოენდომებინა და ისეთი შოუ და კონცერტები გაემართა, რომ ხალხი მივიდოდა და ფულს მაგით იშოვიდა. არა იმ ფულით, რომელიც ბიუჯეტში გადაჭარბებით არის აკრეფილი, თურმე იმდენ გადასახად გვართმევენ, რომ სუბსიდირება შეგვიძლია საკუთარი თავის და შემდეგ ამ ფულით ისე რომ ჩვენ მონაწილეობას ვერ ვიღებთ, ვიღაცას აფინანსებთ. დღეს დროში შეზღუდული ვარ, ბოდის გიხდით, დღეს ამით დავამთავროთ. შემდეგში ისევ გავაგრძელებთ, ისევ ამ თემაზე საუბარს უფრო კონკრეტული მაგალითებით. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.